მოგესალმებით მეგობრებო, ყველას მე ვარ და დღეს მეგობრებო ვაგრძელებთ ისევ ნულიდან მილიონამდე ეს მეგობრებო და ჩვენ ძალიან შევიცვალეთ, აი როგორც ხედავთ, ჩაცმულობითაც, წვერები ახალი გავიკეთეთ და ყველაფრით. ის რა იყო აბა კაცი არ გავდით რა. ხო, ვინც არ იცით ის მანქანა მყავს იქ დაყენებული. იქ და უნდა გავყიდო რა. ოღონდ ჯერ აწუნვა დაწუნვა მიდის, რაღაცა იქ სხვა წესებია რა. წინა ვიდეოს ვისაც არ გიყურებიათ, გადადით და უყურეთ, იმიტომ რომ ვერ გაიგებთ აქ რა ხდება, ახალი მანქანა მოვტეხეთ, მოვიპარეთ რა, ასე ვთქვათ. ხო და მაგას ვყიდით იქ ბაზრობაზე, ზევით რო იქ ბაზრობაა. ხო, ოღონდ აწონვა მიდის იქ დავტოვე იქ აწონიან ეხა იმ მანქანას და იმის მიხედვით დარეკავენ და იმის მიხედვით იზამენ ყველაფერს. რაც შეეხება იმ კაცს, ვისგანაც მოვიპარეთ ეს მანქანა. წინა ვიდეოში ვუძახოდა პოლიციას, მომბარა ეს მანქანაო და კიდევაც გავიტანი და მოვკალი. ასე რომ სუფთა ვართ. დღეს რაც შეეხება ამ უმშვენიერესი ჩაბურული BMW-ი, რომელსაც წინ ნომრები ვაფშე ავუღე, იმიტომ რომ კამერაში არ მინდა რომ გამოჩნდეს. და დღეს რამდენია აქ რა? აუ 1600 რა ფულს მოვიპარაო, მაგრამ კაი რაცა იყოს რა. თან 1600 ქეშათაც კი ავიღებ, მეგობრებო. სო. აქ მოდი ავხადოთ აქ ბაგაჟნიკი და აჰა, ჩავტეხეთ 1800-ზე ავიდა. ოპა, წავედით დროზე წავედით. მოვხიეთ. მოვხიეთ მეგობრებო. არა. ვახ, ვახ, ვახ. გაჭედა. მეგობრებო, საღაც წავედით, გაჭედა რა მეგობრებო და საღაც წავედით. მაგრამ არა უშავს, რაც მთავარია პოლიციას. პოლიცია არც იცოდა ძმა, ვერ გაიგო პოლიციამ ძმა, რომ მოვიპარეთ 1800 დოლარი. ახლა რა ვქნა, ცოტა ვიდრიფტავთ რა. ოპა! ამაზე მაგარი მანქანა არ არსებობს ბიჭო და გადავრჩი. მოდი აქ კაი დრიფტი მინდა მოსახვევში არა, მოიცა პოლიცია აქ. ჯარიმა არა ვკიდო. მოდი ამ მერსედესმა გაიწიოს. გაიწიე ძმა მერსედეს. აი რა, ყოველთვის მერსედესი რატომ იფუჭებს ძმა დრიფტს? ვახ, ვახ, მომიცურდა ძმა. არა ძმა, ეს სადრიფტავ მანქანა არა. მე მყავს კაცს მიღმა სადრიფტავ კაი მანქანა, მაგრამ სერიალებში ძმა ეს მანქანა სადრიფტავ არა. მიდი აბა 360 თუ გააკეთებ. არა, არ შეუძლია მანქანას, არა და არ. და გაფუჭდა ეს მანქანაც რა. ვიღაცა მირეკავს. აა, ის კაცი მირეკავს. ალო, გამარჯობა. აა, გამარჯობა, ვახო. აიწონა შენი მანქანა, ყველაფერი კარგადაა, ტეხასმატრიც გაიარა, ყველაფერი კარგადაა, განბაჟდა კიდევაც. საბუთები ეხა ვისთანაც გავყიდ იმ სახელზე იქნება რა, გააკეთებს ის ვიღაც და კაროჩე მე მინდა რა ეგ მანქანა. რა გინდა?. ხო, რა, მე მინდა ეგ მანქანა. თუ მომცემ ეხლავე ძმაო, კაროჩე, მე ეგ მანქანაში მილიონს გადაგიხდი. მე 1 მილიონ დოლარს გადაგიხდი მაგ მანქანაში ეხლავე თუ გამატან. კი, ძმაო, წაიყვანე ეგრევე ძმაო. კაი, წავიყვან. მაშინ შევთანხმდით, ხო? კი. კაი, მოდი აბა გასაღები მომეცი. კაი, ძმაო. ხო არ მეღადავები? ხო არ მეღადავები, ჩვენი მანქანა გაიყიდა. ანუ თითქმის ჩვენი მანქანა გაიყიდა, მეგობრებო. ვა, ბიჭო. ოპა, რა კარგი ამბავი გამაგებინე ძმაო. და კაია, შენ თუ ყიდულობ, კაკრას დღეს დასრულდება ეპიზოდები. ხო, ცოტა გიმეწყინა. ეპიზოდები რო სრულდება, მაგრამ მილიონს გადავახდი ეგ მანქანა, მაგ მანქანაში. კარგი. მაშინ დასრულდება ეპიზოდები მეგობრებო. და ეს ადამიანი ყიდულობს ამ მანქანას რა. კი, ვყიდულობ და მომეცი გასაღები. და ანგარიშის ზედაც გამოგირიცხავ. კაი. და პლუს 1 მილიონი ჩვენს ანგარიშზე და რაც იმას ნიშნავს, რომ ჩვენს ანგარიშზე არის, მოიცადე? 1 475 539 დოლარი. მილიონს გადავცდით, მეგობრებო. ეს იმას ნიშნავს, რომ ვსო, დასრულდა მეგობრებო ეპიზოდები. თუ მოგეწონათ ეს ვიდეოები საერთოდ, დაალაიქეთ, გამოიწერეთ არხი და მე კი შეგხვდებით შემდეგ ვიდეოებში. სამუდამოდ დასრულდა ეს სერიალები. ნახვამდის. ცოტა პატარა ვიდეო კი გამოვიდა, მაგრამ რაც მთავარია, ახლა მილიონი ამ სერიალში ვიშოვეთ. ნახვამდის.